ანუ მოხვდა ერთი აქ. ორიც აქ და აქ. მოკლედ, გაფანტულობა აქვს საშინელი. ეხლა რას გეტყვით? ეს იარაღი არ არის რა იმისთვის, რაღაცა ჩუბინი მსროლელი ვარ და რაღაცები რო გააკეთოთ, არანაირი. რარიტეტური იარაღია, თუ გექნებათ. ნუ იტყვით რომ პეპეშა მაქვს. დანარჩენი რა ვიცი, თქვენ თუ ამაზე სროლას მიეჩვიეთ და აი იმის მჭიდის დატენვა მთელი ჯადუარი. არ ვიცი როგორ იქნება ეს საქმე. სხვათა შორის ესენი ლუგერის ვაზნებზეც არის, მაგრამ დარწმუნებული ისიც ჯადო იქნება რა. ნუ ყველა ვარიანტში ლეგენდარული იარაღია, მთელი მეორე მსოფლიო ომი გაიარა. ის კი არა, ზოგიერთ ქვეყნებში ეხლაც აფრიკულ ქვეყნებში ეს იარაღი შეიარაღებაში არის, ხალხს აკლავს, ისვრის, მუშაობს. კი დავიტანჯე, მაგრამ მაინც მგონია რომ ნემსა ხან წვდება, ხან არა რა. ძველი იარაღი, ასე რომ ამითი ნადირობა და რაღაცა დაივიწყეთ რა. თუ ამას იყიდით, უბრალოდ უნდა გქონდეთ მშვენიერი რარიტეტული იარაღია, ჩამოკიდებთ იქ, მოსინის გვერდზე დადებთ, მაგრამ მოსინს უფრო იხმარებთ, ვიდრე აი ამ იარაღს. იმედია მოგეწონათ შპაგინის ავტომატური პისტოლეტის განხილვა პეპეშასი. არხი გამოიწერეთ, გვიყურეთ.